პოლიტიკური ზეწოლის კიდევ ერთი ფაქტი კახეთის გუბერნატორის მოადგილე ქართული ოცნების აქტივისტს ემუქრება. ბადრი ხარებაშვილი ამტკიცებს, რომ საკუთარი სიძე 1 კილოგრამი ჰეროინითა და ფიზიკური ანგარიშწორებით დაემუქრა. ეს ინფორმაცია დღეს ჟურნალისტებს ჩუღურეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ვიქტორ დოლიძემი აწოდა. პრევენციის მიზნით დოლიძემ ინფორმაცია უკვე გადაუგზავნა უწყებაჩორისი კომისიის ხელმძღვანელს. კახეთის გუბერნატორის მოადგილე ალექსანდრე კახიძე, რომ მან დაურეკა მის მეუღლეს და დაემუქრა, რომ თუ კი არ ჩამოშორდება ქართულ ოცნებას, მას ემუქრება 1 კილოგრამი ჰეროინის ჩადება და ძვალბილის გაერთიანება. გავდექი და გადაურეკე ალეკო კახიძესთან. იმან გამცა ერთადერთი პასუხი. თქვენ ხართ რუსის აგენტიო, ყველა რუსის აგენტი. ნახავთ რა მოგივათ. Ну, ეგეთი მუხარები რაღაც. მეტი არაფერი რა ვთქვა ისეთი. და ბოლოს მითხრა, რაც არ უნდა მოხდეს, ბიძინა ივანიშვილი თავობაში ვერ მოვა. საქართველოს დაიქცისო, ბიძინა ივანიშვილი საქართველოსში ვერ მოვა. თავობაში ვერ მოვა რა.